აბა რა გახსენდებათ? ცხოველები. თქვენ გავიგე რომ ვირზე მაინც მოყვევით რაღაც. ხო, კახელები ხარ. აა. გამოვირჩევით იუმორით. აბა თქვენ რას მოგვიყვევით? ნუ ცხოველებზე ბევრი ანეკდოტი ალბათ არსებობს, მაგრამ აი ერთი მახსენდება ძალიან ესეთი საინტერესო. დიახ. მოკლედ, კურდღელი და მგელი. აჰა. კურდღელმა იყიდა Ford Focus-ი. ესეთი მანქანაა და ნუ მოკლედ ბლატაობს ტყეში, დადის ამ Ford Focus-ით, ჭკუაზე აღარ არის და მგელი დაემგზავრა და ეუბნება მგელს. შენ იციო ეს რა მანქანა არისო? რა მანქანა? Ford Focus-ი და ამ მანქანით მე ფოკუსებს ვატარებ. რა ფოკუსებს ატარებ კი მაგრამ. აი მოდი ეხა შენ თვალები დახუჭე და იქ რო კედელია, გავივლი ამ კედელში. მართლა? კი. დახუჭა მგელმა თვალები, კურდღელმა აიღო სიჩქარე, ნუ რა თქმა უნდა მანევრი გააკეთა, გაატარა და გაახილე. მოიხედა, ვა, კედელი გავიარეთ? ეს რა მაგარი მანქანა ყოლია? უნდა მომყიდო. მიყიდა ძალიან ძვირად. გახარებული მგელი მიდის ტყეში და Ford Focus-ი მყავს და ჭკუაზე აღარ არის, ჩაიჯინა ციყვები, მელიები, ბაჭიები ჭკუაზე არ არის, ბლატაობს და ეუბნება ეხა ამათ ეს Ford Focus-იაო და მე ფოკუსებს ვატარებო და აბა როგორ? ეხლა ყველამ თვალი დახუჭეთ და აი ის კედელი რო არის, არ დავეტაკები. გამჭოლად გავივლი. აკრიბა სიჩქარე, ყველამ თვალები დახუჭეთ. კი ვხუჭავთ. აკრიბა სიჩქარე, წავიდა, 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 ბრახ! დაეტაკა კედელს. ყველა დალეწილი, მონგრეული გამოდის მანქანიდან და ეს რა გვიქნა კაცო? ვიღაცამ თვალი არ დახუჭა. ვიღაცამ თვალი არ დახუჭა. კი ბატონო. სხვას დააბრალა. ჩაგითვლით და ჩვენიერია თან ერთი ცხოველებია, ამდენი მთელი ტყე იჯდა მანქანაში, გასაგებია.